აბა ბავშვებო, თქვენ იცით აბა? მე თემუკას უკვე ვიცი რო არის არ ჩაიე. თემუკა რატო არ ჩანხარ? მე რა დავიცადე. კარგით ეხლა. ეხლა უშალოდ ვარ. არა უშავს, რამდენი ხანი იყავით ერთად? უწა ჩავიდე კარგით არ მილენას. ხო. მოგენატრებათ ერთმანეთი ვითომ? კი. ქუდი აიღე სალო. ბოლო ჯერ შევაერთოთ გულები. მოდი ახ ბოლო ჯერ შევაერთოთ გული. ესე არა. თემუკა გაიგე. არა იყვანო თემუკა. არა იყვანო თემუკო. აბა შეერთეთ, შეერთეთ. აი უკვე ომიდან. მეც. კამილა. Hello. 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 აბა შეერთეთ, როგორ ხართ? თემუკა მოიცადე. გული. გული გამოვიდა სამი გული ერთად. როგორ ხართ ბავშვო? აბა რა არის წამოსაღები? აი აი. აი ეს ხუთი პაკეტი. ამას მე წამოვიღებ. წავედით და თორე დაგაგვიანდა თეონა ცეკვაზე. თეკო პაკა, მადლობა დიდი. ჩვენ წავედით სახლში. კიდევ კარგი ალბათ. იფიქრეს გურგენიძეებმა, მაგრამ ბავშვებს წამოსვლა არ უნდოდათ. No? No, no. გინდოდათ? არ გინდოდათ. არც შენ? ისევ რა თქმა უნდა, გარეთ კარგია, მინდია ცხელა ძალიან. მე უკვე აღარ ვიცი რა ჩავიცვა. ერთი ის თბილი ქურთუკი მქონდა წამოგებული და მეტი არაფერი ზედა. და ისევ ამ მწვანეში წამოვედი უკან. ალერგია შემომიტია, თვალები დასიებული მაქვს, გაწითლებული მაქვს. აი ესენი უფრო ძალიან. დღეს ძალიან მქონდა დასიებული დილიდან თვალები. რაღაცა წამალი დავლიე, ხან ერიუსს სვავ და ხან კიდე თეონა რაღაცას მაძლევდა კიდე. ლორანექს. ხო და სახლში ქონდა რა, როდისღაც ვიყიდეო და მედოა. მოკლედ და ესე. მშველისო, მაინც და მაინც ვერ ვიტყვი, მაგრამ ცოტა-ცოტა ოდნავ მიხსნის სიმპტომებს. შეიძლება მაცე მინებდეს ძალიან ხშირად და ცხრიდან მომდიოდეს. შეიძლება რაღაცა საათ-ნახევარი, ორი საათი მერე შემიჩერდეს და მოკლედ ეგრე. რაღაცა ტანსაცმელი მომცა თეონამ თავისი ბავშვების კაბები და რაღაცეები. ხუთი პარკი წამოვიღე, ერთი გზაში გაგვისკდა სანამ ჩამოვდიოდით დაბლა მანქანამდე. ეხლა სახლში რომ მივალ, უნდა გადავახარისხო ეს ყველაფერი, რაც დასატოვებელია დავტოვებ, რაც არა და ქეთინოს ყავს ვიღაცა ნაცნობი ქალი, რომელიც ესე მოდის ხოლმე და სოფელში მიაქვს რაღაცა ესეთი მეორადი ტანსაცმელი, არ ვიცი, ალბათ იქ ურიგებს ვიღაცებს. ნუ მოკლედ გაჯირვებულებს და მაგას მივცემ ისეთებს, რაც მე დავუშვათ არ მჭირდება. მივალ ეხლა სახლში და გადავახარისხებ ყველაფერს. გასარეცხი მაქვს ყველაფერი, დასალაგებელი ვარ ძალიან, ნუ მოკლედ ბევრი რაღაცები მელის ეხლა დღეს და ეხლა თუ მოვასწრებთ კამილას ცეკვებზე შევაგდებთ. თუ არა და კაი არა უშავს, ხვალ ისედაც ცეკვა აქვს და ცოტა გვაგვიანდება, მაგრამ შევხედოთ თუ მოვასწარით კი და თუ არა და არა უშავს. გაპანაქება ჩვეულებრივი რა. საშინლად ცხელა. 33 გრადუსია, ზაფხულში ხო 40 იქნება. ზაფხულში შესაბამისად ჩარცხმული. გაიხადე დედა ქურთუკი. უბრალოდ იქიდან რო არ წამოგეღო იმიტომ. აა ეს საუკუნე დღეს იმაში იყო. რომელიღაცა სერიალში სამი საუკუნე. კი, ეს იქნებოდა ვოჭოლი. აი იმაში მე მგონი მარჯვენა სანაპიროში მე მგონი. ტარარა ტარარა სამი საუკუნე. ძალიან ცხელა. რატო უყვირი იმას? არა უყვირი, ესე თამაშება. მიდი, წადი ბებოს შეეხუტე. მამას არ ჩახუტებია ჯერ, აჰა, ჯერ მამას შეეხუტე. მა მანქანაში ვერ მოახერხე. აი, გამოატანეს ქვეყნის ტანსაცმელი, რა ვიცი, თეონამ გამოგვატანა რაღაცეები, იქიდან ვლადიკავკაზიდანაც რაღაცეები და ეხლა გადავახარიცხებ და გადავანაწილებ. Всё, а то я уже ревную. კაცო, შენ ხუთი დღე იყავი იქ მაგათთან და მე? ის ხო და ის არის რა ქვია. წედი ბებოსაც შევხვდი ხო? წედ, წედ, მოენატრე ბებოსაც. შეეხუტე ბებიას, შეეხუტე, შეეხუტე, შეეხუტე. ილენა, შენ არ უნდა ჩამეხუტო? კაი, კაი, რა არ ჩამომეკიდო, არ ჩამომეკიდო სიმძიმე არ ჩამომეკიდო. ვითომ, ვითომ. ლამაზია, ეს ვინ გაჩუქა? ერთი გულია სამ ნაწილად გაყოფილი, ერთი ამას აქვს, ერთი ამას, ერთი სალომეს. ვა, თემუკა რა დააშავა. და თემუკას ხელსაბამი რაში ჭირდება? Best friends forever აწერია. რა ხდება ხალხო ახალი? არაფერი არ ხდება ახლა. გავაკეთე, წავედი, მოვედი. აჰა, ეხლა ამას გადავანაწილებ, გადავრეცხავ, მივრეცხავ. აი ეს კიდევ უფრო გაიშალა მე მგონი. ლამაზია. არ იყო. ესე იგი რა ვიცი მე ასე არ ვიცი. მაშინ მიტყის რომ ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს არა, უბრალოდ ის ჭავის პური ასე, მაგრამ არ შევარგე. ის ჭავის პური ჭამს. რა ვიცი. აი, მომცა თეონა ეხლა გადავახარისხებ შიგა. რომელიღაცა უხარისხვა ეს დიდები ცოტა, იმიტომ რომ ძალიან მძიმე იყო ის. გავიდა უხარისხობა. არა, ირაკლი, ბევრი რაღაცები იდო უბრალოდ. რა რაღაცები, არაფერი მძიმე არ იყო ის პარკი. შენ დანიელ ასეთი პარკი საზამთრობო მიტანია რამინა და სულ ო, რავი, არ რა ვიცი, რატო არ ვარგოდა? ვერ გავიგე. აი მაგიტოა ეს ხომ არ მაღალყიდულობდა რა პარკებს, ხომ არ ბრაკებს ეს გავაკეთე ასე კარტოფილი და კარტოფილი და მეტი არაფერი არ შეგინდა. მოიტანე ბანკა? ყოფილი ირაკლი, აბა მიხარით და იქ ვარ და მე რა წვის შენ კიდე ამ ბანკებზე რა გართულება გაქვს, ნაცო ჩემო. ეს ბანკა არის ვეტერანი ბანკა. რა გინდა ცოტა კი. აუ, წამლების დრო მაქვს უკვე და მაგიწყდა და უკვე. ეს რა დამწყვრები მოიტანე რა. ყველაფერი თეონამ გამომატანა იქ რა ქვია, წეღან ვჭამდით და მე ამ დღეს მაინც არ შევჭამოდა. აქ ისა გრეჩკა კიდე მოხარშული, რა ვიცი, აბა როგორც თქვა, შევჭამო. ხო ჭამე გუშინ, მაგრამ ყოველ დღე მაწამებ თუ არ ყოფილა. ეს და ხვალ ეხლა და всё მე თო ეს ახლა გუშინ და დღეს ხო შეჭამე და მეტი არა. ყველთან ერთად და რა ვიცი, დღე გამოშვებით ჭამეს. ოი. იქაც მაქვს ერთი მაგარი. აი, მე რამდენი კასარიც მინდა. შენ რა შერყუთე შენ წავდი. არა, ნაჭამი ვარ. ჭამეთ. უბრალოდ ჯერ არ იყო წამლის დრო 5 საათზე ხომ მითხრა და. იმიტომ. მადლობა. შენც კიდე ჭამე გრეჩიკა, რავი, ჯერ არ მინდა საღამოსკენ. ეხლა ჯერ არ მინდა წეღან ვჭამეთ და. ბავშვებსაც არ მგონია რომ შიოდეს, მილენამაც ლობიო ჭამა კარგად. ოხე. Так, ეს ჩემი წამლები. ეხლა უნდა გადავახარისხო ყველაფერი და შევაგდო ნელ-ნელა გასარეცხად, თორე ეს ჩვენი ტანსაცმელი მაინც, ხო? დანარჩენებს მერე გაჩვენებთ, უნდა გადავახარისხო. ყველაფერი და გაჩვენოთ რეები გვაქვს, რებია მისაცემი და ასე შემდეგ. ეხლა მოდით ერთად გადავახარისხოთ ეს ტანსაცმელი, ერთი ქვეყანაა და რაღაცეები მომცა ეს პიჯაკი ჩემთვის, ამას მერე დავაუთურებ და დავკიდებ ლამაზად. ეს ქურთუკი იმ ქალს მივცე, არც დიდი, არც პატარა, რა ვიცი, ვერ გაიგებ როგორია. იმას მივცე. აი ეს ჩემთვის თითქოს არც გასარეცხი არ არის. გავრეცხო მაინც, სავარაუდოდ მაინც გავრეცხო. გასარეცხებს პირს დავაგდებ და მე მიუხედავ. ეს ჩემია, ეს დღეები იქ მეცვა. სულ სალფეტკით მაქვს სავსე ჯიბეები ყველგან. სადმე არ ჩამყვეს, თორე მერე გარეცხილებში საშინელებაა. Так. აა ეს ახლა ვიყიდე წვენი და შოკოლადები. ირაკლის მივცემ, იქნება უნდა ეხლა, არ ვიცი. გავაგრძელოთ. Так. აა ეს შემოსაცმელი სალომესი მილენას. საჩუქრად, კარგია, ძალიან. ბატონო, ეს ქურთუკიც უკვე პატარა, არც ერთის იყო, არც მეორის. ახალია საერთოდ და სიმართლე რომ გითხრათ, მე პირადად არ მომწონს, ამიტომ რა ვიცი, გადავარ სხვასთან. და უკვე ეს ცელოფანები მიდეს. ეს არ მჭირდება. შემდეგ, ეს ამათი ქურთუკები გასარეცხებია ყველა. ყველაფერს გავრეცხავ ჯიბეებში. სალფეტკების გროვა მილენას როგორც ყოველთვის. მილენას ჯიბეებში ყველგან სადაც არ უნდა ჩახედო. სულ რაღაცეები უდევს. კაი, ეს ქურთუკებიც ყველა გასარეცხია, ჩემიც და ამათიც. ძალიან თბილოდა ეს დღეები და მე მგონი აი ეს დიდი ქურთუკები აღარც დაგვჭირდება უკვე და შევინახავ. ანუ ამაზე უფრო თხელებიც აქვთ. ეს ამათი სპორტულები ზედ რო ეცვათ, ეგეც გასარეცხია. ესეც. ვაიმე მაცემინებს ძალიან. ესეც. შემდეგ კიდევ ერთი დიდი ფუთი და აი ეს ესეთი კაბა არის. არა, ეს კაბა არ არის. ეს არის მაგიდის გადასაკრავი მომწა და ამასაც გავრეცხავ. ქვეყნის ყველაფერი გასარეცხი, ამას ალბათ არ დავიტოვებ, არ მომწონს ეს შარვალი მაინც და მაინც. ამასაც მივცემ. შემდეგ აი ამასაც არ დავიტოვებ, უზარმაზარი უაზრო კაბაა, ძალიან დიდი. კარგი რაღაცებიც არის, უბრალოდ საჩემო არ არის. ჩემი ბავშვები არ არიან ესე დიდი წელის ბავშვები და ამიტომ არა, ესეც გასარეცხი, ესეც არ მინდა, შორტია რაღაცა უაზრო. ეს ზედაც დავიტოვებ, გავრეცხავ, შავი როლინგის მაგვარი, ოღონდ ყელის გარეშე გავრეცხავ. ესეთი სპორტულია, სახლში ჩასაცვამი შევხედავ, აქ რაღაცა ლაქა აქვს, თუ არ გაირეცხება, ამასაც მივცემ. ესეთი კაია მაინც, ესეთი ტანსაცმელი ვიღაცა რო გაძლევს, ვიღაცა რა, ჩემი და რომ აძლევს და მერე იმასაც რო ვხმარობთ, რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ არის უკვე ძალიან ჩანაცვამები, უკვე მაგას რა თქმა უნდა აღარ დავიტოვებ. ეს ესეთი კაბა არის, სულ ერთხელ ეცვა სალომე სოთეონამ, შეიძლება არც ეცვა, არ მახსოვს და კამერას ჩავაცმე, მე მგონი საყვარელია. რაღაცა ისეთი უკან, აი ესეთი ბანტით. კარგი იქნება, მე მგონი არ იქნება ცუდი, ამასაც გავრეცხავ და შევინახავ. სალომეს კუპალნიკი, ამასაც გავრეცხავ. შემდეგ აი ესეთი ლამაზი კაბა. მე ამას არ ვიცი, ზუსტად ვიცოდი რომ ესე იტყოდი. ამასაც ჩავიცმე. მე დავაჭირე და აციმციმდა. ძალიან ლამაზი კაბა არის. კამილას ან მილენას ჩავაცმე, სავარაუდოდ კამილა. მოკლედ არ ვიცი, კამილას ჩავაცმე დაბადების დღეს, ძალიან ლამაზია შეხედეთ. Так, ეს სახლის მაისურია, მას ყველაფერს გავრეცხავ. კაბა, არ ვიცი რამდენად მილენა ჩაიცმევს კაბებს, მაგრამ ნუ კაბები ბევრი გვაქვს, მაგრამ მილენას კაბები არ უყვარს. ესეც კარგია. ესეც გასარეცხია. მგონია კამილასთვის ლამაზია ძალიან. იმდენი მაქვს გასარეცხი, რომ არ ვიცი. ყველა უკვე დიდი ხნის ნადებია და უბრალოდ მაგიტო, თორე განა მაინც და მაინც ჭუჭყიანია ყველაფერი. ესეც სახლის ტანსაცმელი. აი ეს აი სად ჩავიცვათ, თორე კი, არ ვიცი, თუ მილენა ჩაიცმევს სკოლაში, დაუშვათ შეიძლება. კი, სასკოლოა ნამდვილად, მაგრამ თუ ჩაიცმევს, არ ვიცი, იმიტომ რომ არ უყვარს მილენას იუბკები, კაბები, ეგეთი რაღაცები საერთოდ. ძალით ვაცმევ ხოლმე, როცა ვაცმევ. აი ეს ესეთი შემოსაცმელი, ზედა სპორტული, კარგია, პონია ხატია ზედ, ლამაზია. შემდეგ ესეც ესეთი მაისური ზედა, ესეც ლამაზია. ეს და ხვალ მექნება სარეცხის დღეები. აი ესეც, ნუ ესეც უკვე სასკოლო ვარიანტი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ნუ უკვე აღარ. ეს რა დავიდე კალთაში. ისეთი გასასვლელია ესეც. გარეთ შეიძლება ნამდვილად ჭყონავს. ტუ. ესეც ესეთი სპორტული ზედა. და ესეც ესეთი თეთრი მაისური. მოკლედ ამას ყველაფერს გავრიცხავ, გადავახარისხებ თეთრებს და ფერადებს ცალ-ცალკე ყველაფერს. აბა. ერთხელ დავაჭირო და არც იმციმდა. არ სწორდება სად წავალ, მაგრამ არა. აუ, აქ ჩემი რაღაცეები დევს. ამას გადავახარისხებ ნელ-ნელა, გადავანაწილებ. ამასაც დავტოვებ და ერთი კარგიც მაქვს კიდევ, ერთი. აქ რაღაც აქაც კარგები დევს. ტუფლები მიდევს, აქ ეხლა უფრო, აქ ტუფლები მიდევს, სალომეს რაღაცა ჩანაცვამი ტუფლები, მაგრამ ნუ ეზოში სასიარულოდ პრინციპში ვარგა. შავებიც არის, თეთრებიც არის, ჩვეულებრივი შავები და თეთრებიც არის, ხო დედიკო? შეიძლება დაგეხმაროთ. უკვე ვქენი ყველაფერი, ეხლა უბრალოდ იცი რა მინდა? ეხლა რა მინდა? მე აი რა ლამაზია ეს, ხო ძალიან ლამაზია. ეხლა აიდე, ნახე რა ლამაზია. ძალიან პრინცესულია. აბა შემოიცი ზემოდან. აბა. მაიცადე ხელები მამანი. იცი რომ შიგნიდან გრძელმკლავიანი კაცია, მაგრამ უბრალოდ. რა გახელი. აბა. მოტრიალდი. იქითკენ, იქითკენ. შევხედავ ეხლა რაც არის კიდე გადასანაწილებელი, დანარჩენს მივცემთ იმ ქალს და წაიღებს სოფელში. მოიცი? კი ხდება და მშვენივრად გაქვს. აბა, აბა როგორი გოგო ხარ? აბა, სარქეში ვიყუროთ. არ ჩავეც. ეს. აქეთ იყურე შენ. დე, აქეთ იყურე. აბა გავუშვი ხელი. ლამაზია ოღონდ, არ დასაუთუებელია რა თქმა უნდა, მაგრამ ლამაზია. ხო ლამაზია? წადი აბა აჩვენე ბებიებსაც, მამიკოსაც. ამას ყველაფერს რა გარიცხავს ეხლა ერთი ქვეყანა, ესე არც. ერთი ქვეყანა. ერთი ქვეყანა. აი აი ესენი ყველაფერი გასარიცხი იატაკზე რაც დევს აი ესენი. ხო, აი ესეთი ამბები ეხლა. აი ესენი მისაცემია ყველაფერი. აი ეს ბავშვების ტანსაცმელსაც, ჩემების ტანსაცმელსაც გადავახარისხებ და იქ ვნახავ კიდე რა არის მისაცემი. იქნება იქიდანაც რაღაცები გადავახარისხო თქვენი ტანსაცმლიდან დედიკო. არ მომწონს, ნიკრასივა. აუ, არ მომწონს ეს შარვალი. კი, კარგი, ჩვეულებრივი შარვალი არც გაფუჭებული არაფერი, მაგრამ მე უბრალოდ არ მომწონს. და ეს ქურთვი კი მოგწონს? არც მე. ეხლავე დედიკო დაგიხმარებ. კი შეიძლება, მაგრამ არ მომწონს. არც მე არ მომწონს. აი. და იქ რა მსხვარი დევს, წადი ჭამე. რომელი აი, თეონამ რომ მოიტანა. იქიდან წამოვიღეთ. აა ჩემი. მოდი, გაიხადე. ნახე რამდენი მაქვს გასარიცხი, მოდი. ამოიღებ. აი ესეთი ამბები ჩემო ძვირფასებო.. მივიარეთ, მოვიარეთ, დავისვენეთ, ქვეყნის დასალაგებელი მაქვს კიდე იქით ოთახშიც. ვნახავ ეხლა იქაც რა ხდება, დაგიდებთ ვიდეოს და თუ მოვასწრებ დღეს კიდე პირდაპირ შემოვალ, ასე რომ აღარ დავიკარგებით, ვეცდები კიდე უფრო აქტიურად. რადგან ვიცი რომ მელოდებოდით, იქ კიდე ბავშვები ხმაურობდნენ და სიმართლე გითხრათ, ცოტა ჩემდასთანაც ვჭორაობდით რაღაცეებს და ძალიან ხშირად ვეღარ ვთავდი ვიდეოს. ასე რომ ძალიან მიყვარხართ, აი ეს იყო ყველაფერი რაც ვნახეთ. ეხლა წავალ დავლაგდებდი ნელ-ნელა და კიდევ ჩაგერთვებით, გვპირდებით, ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენთან ერთად დარჩით და კარგად წარმატებები ყველას. პაკა.